საღამო მშვიდობის. ეთერშია გურიის ახალი ამბები. სტუდიაში თქვენთვის გიორგი დოლიძე მუშაობს. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ შრომის ვაკის უბანში უკვე თვეებია საავტომობილო გზა ჩამოინგრა და მოსახლეობა შემოვლითი ამორტიზებული გზით უწევთ გადაადგილება. ადგილზე შექმნილ ვითარებას ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერი კონსტანტინე შარაშენიძე გაეცნო. სოფელი შრომა ეროზიული ნიადაგითა და მისგან შექმნილი მეწყერული ზონებით გამოირჩევა. ერთ-ერთი ვაკის უბანია, სადაც უკვე თვეებია მოსახლეობა 30 ოჯახი. რაიონულ ცენტრსაა მოწყვეტილი და შემოვლითი ამავდროულად ამორტიზებული გზით უწევთ სიარული. დანიშნულების ადგილამდე ვერ მიდის სასწრაფო დახმარების მანქანა. გადაადგილების პრობლემა ექმნებათ სკოლის მოსწავლეებს. ყოველი გაწვიმებისას გზა გაუვალი, უფსკული კი ღრმა და საშიში ხდება. პრობლემა დგას საშიშროება, მე აგერ ვცხოვრობ, მომდგარი მაქვს ეს შვავი, ისე იგი ეს ჩვენი მიწა იყო, მაგრამ ოდითგანვე მირე აქვს წყალს. ხო და ახლა არავინ არ გვაქცევს ყურადღებას, აგერ უკვე მოსული არის კარზე. ხო და მე ჩემეზოში ხო არ შემოუშვებ იმას გზას. ხო და ამიტომ მოგვაქციოთ უნდა ყურადღება, იმიტომ რომ ზემოთ ჩვილი ბაღნები ყავთ, ზურგით მოყავთ აგერ აქობამდე, შემდეგ ისევ ზურგით გადაყავთ. ვერაფერი მოხუცებულები ყავს სახლში, ხო შეიძლება რამე დაგვემართოს და სასწრაფო გამოვიძახოთ, სასწრაფო ვერ მოვა და 1000 პრობლემები არის. სკოლაში ავტობუსი ვერ დადის, არაფერი არ დადის ავტობუსი. ბავშვები რომ სკოლაში ამოვიდეს და რომ იმას ხნა რა ქვია. ავტობუსმა იაროს ჩვეულებრივ და არც ზურგისა და იქიდან გზა გაბუჯებული, აქიდან ორივე მხრიდან გზა გაბუჯებულია. რამდენი ხანია ეს პრობლემა დგას? აი ეს პრობლემა კაღამ 1-3-4 თვეია. ხო. მეტი, მაგრამ პაცა იყო, მაგრამ ყველა წვიმაზე მატულობს. ახლა პატარა მანქანას ვეღარ გეიარს საერთოდ. არ სასტრაფო რამე რო დაგჭირდეს ვერ გამეიარს ვერაფერი. ადგილობრივების პრობლემას ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერი გაეცნო, რომელიც აცხადებს, რომ გზის აღდგენითი სამუშაოები უმოკლეს ვადებში დაიწყება. მე პირველად მოვედი ახლა, როცა ჩემთვის გახდა ცნობილი ამ პრობლემის შესახებ და რა თქმა უნდა, ისეთი არაფერი არ არის გაუკეთებელი და უახლოეს დღეებში მოგვარდება ეს პრობლემა. არ არის ციცეთი სიძნელე, რა თქმა უნდა, არის მეწყერსაშიში ზონა. არის ისეთი ნიადაგი, სადაც შესაბამისად კონსტრუქციებით მუშაობა შეუძლებელია და რა თქმა უნდა არსებობს შესაბამისი ტექნოლოგიები, რომლითაც შესაძლებელი იქნება უახლოეს დღეებში ამ გზის აღდგენა. დამეწყრილ 50 მეტრიან მონაკვეთს, რომელიც მოსახლეობას დიდ პრობლემას უქმნის, ოზურგეთის მუნიციპალიტეტი საკუთარი ხარჯებითა და ტექნიკით აღადგენს. ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი და მისი პრიორიტეტები დღეს საკრებულოს ბიუროს ხტომაზე სხვა საკითხებთან ერთად განიხილეს. დღეს ამ თემაზე ჩვენი ჟურნალისტი ნინო ვაშალომიძე მუშაობდა. საკრებულოს 5 კომისიისა და მერიის 9 სამსახურის დებულებაზე დღეს ლანჩხუთის საკრებულოს ბიუროს ხდომაზე იმსჯელეს. აღნიშნული საკითხები ერთი მოსმენით გაიარეს. ასევე ბიუროს წევრებმა განიხილეს 2018 წლის ბიუჯეტის პროექტი და მისი პრიორიტეტები. ახალი ბიუჯეტი 8.700.000 ლარით განისაზღვრება. მათგან 6 მილიონი ტრანსფერია, დანარჩენი 2 მილიონი კი ადგილობრივი შემოსულობები. რაც შეეხება პრიორიტეტს, წელს ლანჩხუთში აქცენტს ინფრასტრუქტურასა და განათლებაზე აკეთებენ. ბიუჯეტი 2018 წელში პროექტის სახით პრიორიტეტული გახლავთ ინფრასტრუქტურა და მშენებლობა და ექსპლუატაცია, გზების რეაბილიტაცია, რა თქმა უნდა, განათლება გახლავთ ჩვენი პრიორიტეტი, როგორც მოგეხსენებათ, სკოლამდელი განათლება, რომელიც აქტიურად და მაქსიმალური ყურადღება ხდება მის მიმართ, როგორც თანხობრივად, ისე ხარისხობრივი მაჩვენებლით. ასევე კულტურა, რელიგია, სპორტი და ახალგაზრდული მხარდაჭერა და დაემატა ჩვენ განსაზღვრეთ, ესე იგი, მმართველობა და სამხედრო მომსახურება. ეს ძირითადი 5 მიმართულება გახლავთ პრიორიტეტის სახით. ინფრასტრუქტურა ამ წუთში არ გახლავთ ციფრობრივად დაფიქსირებული იმის გათვალისწინებით, რომ თანხების გამოყოფა ხდება მთავრობის დადგენილებით და ალბათ შესაბამის ცვლილებას დაახლოებით სავარაუდოდ 4 მილიონი ლარის ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსება არის, რომელიც ალბათ განისაზღვრება ცვლილების დროზე და ის იქნება ალბათ იანვარ-თებერვლის პერიოდში.
საკრებულოს წევრებმა ასევე რიგგარეშე საკითხებზე იმსჯელეს. ერთ-ერთი საბავშვო ბაღის ტრანსპორტირების თემა იყო, რომელსაც ამ ეტაპისთვის, როგორც თავად აცხადებენ, უსახსრობის გამო ლანჩხუთის ბიუჯეტი ვერ წვდება. ჩვენ გავთვალეთ და 6 თვის სოფლის შემთხვევაში ბაღებში ბავშვების ტრანსპორტირება დაახლოებით 30000 ლარი ჯდება, რაც სულაც არ წარმოადგენს დიდ თანხას და გარდა ქალაქისა ყველა ბაღის შემთხვევაში თუ ესეთი ტრანსპორტირება მოხდება ბავშვების ყველა ბაღში, ეს შეადგენს დაახლოებით 95100-100000 ლარს. რაც ასევე შესაძლებელია გამოიძებნოს იმ წიერ ბიუჯეტშიც კი, რომელიც ლანჩხუთს გააჩნია. ასეთ შემთხვევაში ეს არ უნდა იყოს ბაღებთან მიმული პროგრამა, არამედ ეს არის ცალკე სოციალური პროგრამა და სულ სხვა განკარგავი უნდა იყოს ამ პროგრამის კონკრეტული სამსახური. მეც მესმის მაგი და მეც მაჟორიტარი დეპუტატი ვარ ნიგზიანის, სადაც 3 სოფელი შედის, სადაც 3 დასახლება ესეთი, რომელიც 6-7 კილომეტრია დაშორებული ბაღიდან, ეს არის წიაღობანი, ჯიხანჯირი და ის და მე რაც შემიძლია მე თვითონ ვეხმარები, მაგრამ არ არის საკმარისი და მოსახლეობას ვერ მიყავს. ტრანსპორტირება ვერ ხდება, არ აქვს საშუალება, რომ ბაღში მიიყვანონ და სამომავლოდ ეს დიდ თანხებთანაა დაკავშირებული, იმიტომ რომ რაიონის მასშტაბით რომ მოხდეს დაახლოებით 400000 ლარი ჯდება, მაგრამ რაღაც ნაწილი უნდა გავაკეთოთ ან ტრანსპორტირება ამ საწვავის სახით, რომელიც გააიოლებს, რომ არც ერთი თვალსწრებიანი ბავშვი არ უნდა იყოს სახლში. ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ბიუროს სხდომაზე 31 საკითხი განიხილეს. საკრებულოს რიგგარეშე სხდომა 20 დეკემბერს გაიმართება. ამ წლის ბოლოს სხდომა კი 27 დეკემბერს. დაბა ლაითურის საჯარო სკოლაში ეკო-კლუბი მწვანე თაობა ფუნქციონირებს. კლუბის სასწავლო წლის დასაწყისში შეიქმნა და კონკურსში ნიკო კეცხოველის პრემია 2018-ში მონაწილეობის მისაღებად იმზადება. კლუბმა თავისი არსებობის მანძილზე რამდენიმე ეკოაქტივობა განახორციელა. მოსწავლეები აქტიურად არიან დაინტერესებულები გარემოს დაცვითი პრობლემებით. ამჟამად კლუბის წევრები მაკულატურის შეგროვების აქციას ახორციელებენ. კლუბში გაწევრიანებული არიან მოსწავლეები, რომლებსაც ჰქონდათ სურვილი გარემოს დაცვით პრობლემებზე ქონოდათ უფრო მეტი წარმოდგენა, ან უფრო მეტი გაეგოთ, ან მიეღოთ მონაწილეობა ამ აქტივობებში. ნებაყოფილობის საფუძველზე სამოტივაციო წერილებით შევარჩიეთ ეს მოსწავლეები მე-9, მე-10, მე-11 კლასის ფარგლებში. ეკო-კლუბის შესახებ გავიგე ჩვენ სკოლიდან, ერთ-ერთი სკოლიდან, დაბა ნარუჯის სკოლიდან, რომელმაც მოვიდა, შემოგთავაზა ეს ამ კონკურსის შესახებ და როგორც ყოველთვის ჩვენ ძალიან პროექტებში ვართ ჩართული, ჩვენც მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, ბევრი რამ გავაკეთეთ, ღონისძიებები. გარემოს დაცვითი პროგრამაში მონაწილეობის შესახებ მომაწოდა ინფორმაცია ჩვენმა ბიოლოგიის მასწავლებელმა, ამაზე რა თქმა უნდა დავთანხმდი, რადგან თავიდანვე გატაცებული ვიყავი ამით და ძალიან მომწონს ყველაფერი რაც ხდება. ის რომ მე ვიცი ამ გარემოს დაცვით აქტივობებში მივიღებ მონაწილეობას, ეს უფრო მახარებს და ანუ ფიქრობ რომ რაღაც მაინც წინსვლა პროგრესი. ვცდილობთ რომ შევიტანოთ ჩვენი პატარა ცვლები გარემოს დაცვითი პრობლემების მოგვარებაში და მათ შორის ერთ-ერთი არის ასე ვთქვათ მაკულატურის შეგროვების აქცია. ჩვენ ვცდილობთ შემოგვეღოს წიგნები, რომლებიც უკვე აღარ არის სასარგებლო, არის ძალიან ძველი და გამოუსადეგარი და შემდგომ ამ წიგნების ჩაბარების საფუძველზე მივიღეთ ახალი წიგნები, რომელიც იქნება ბავშვებისთვის ძალიან სასარგებლო და გამოსადეგი. და ამ კუთხით რა თქმა უნდა გავზოგავთ იმ რესურსებს, რაც უნდა დახარჯულიყო ამ წიგნების თავიდან დაბეჭდაში და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანია ეს პროექტი იმითაც, რომ გარემოს დაცვა ჩვენს ობიექტივში უფრო თვალნათლივ ჩანდეს და გავაფრთხილდეთ ბუნებას, რადგან ეს ჩვენი მომავალია და ჩვენ ამ გარემოში ვიმყოფებით, ცხოვრობთ, ვიზრდებით და ვსუნთქავთ ხეების დახმარებით და ჩვენს თემში აქტუალურია ეს თემა, ძალიან ბევრი ხე ნადგურდება და ასევე მნიშვნელოვანია, რომ დავიცვათ. დაბა ლაითურის საბავშვო ბაღში მშობლები მეხუთე ჯგუფის შექმნას ითხოვენ. მშობლების განცხადებით მათი მოთხოვნა მზარდი კონტინგენტით არის გამოწვეული. ნახეთ მარი ჩხარტიშვილის სიუჟეტი. მივესალმები იმ ფაქტს, რომ გაიხსნას მეხუთე ბაღა ჯგუფი, წინახევრიდან 2 წინახევრამდე მყავს ერთი ბავშვი უფროს ჯგუფში არის, მყავს მეორე პატარა წინახევრის და არ ყავს დამტოვებელი, რომ
ვიმუშაო, არა სამუშაო მაქვს და ძალიან კარგი იქნება თუ გაიხსნება ბაგაჯგუფი, დამატებით მეხუთე ჯგუფი. ძალიან გვინდა რომ გაიხსნას მეხუთე ჯგუფი. ბავშვები პატარები გვყავს 2 წლამდე, არა აქვს მშობლებს საშუალება რომ ოჯახში მოვიარონ და გჭირდება პატარა ბავშვების ჯგუფის გახსნაც. ვარ მრავალშვილიანი დედა, ამიტომ დამპყრობელი სახში არ მყავს ბავშვის პატარასთან. მუშაობ, ვარ დაკავებული და მოხარული ვიქნები თუ იქნება ბაგა. ლაიტური საბავშვო ბაღი არის 4 ჯგუფიანი, ბაღში დადის 105 ბავშვი. ბაღის ჯგუფები გადატვირთული არ არის იმდენად, რამდენადაც ყველა ჯგუფი სტანდარტის მიხედვით როგორც უნდა იყოს ისია, მაგრამ ძალიან სასურველი იქნებოდა თუ იქნებოდა ბაღის ჯგუფი. ბავშვები არიან წლინახევრიდან 2 წლამდე. ჩვენ ვღებულობთ 2 წლიდან 3 წლამდე ყავს უმცროსი ჯგუფი, მაგრამ ეს კატეგორია, რომლებიც უფრო საჭიროებენ მეტ ყურადღებას, მშობლებს არ ყავთ დამტოვებლები არავინ, თვითონ მუშაობენ, სახლშიც არ არის ისეთი ვინმე შესაძლებელი, თუ შესაძლებელი იქნებოდა ნამდვილად, ძალიან მივესალმებოდი და მადლობელი დარჩებოდით ბაღის ჯგუფი თუ გაიხსნებოდა. ჩვენ გვაქვს ოთახიც, შესაბამისად ინვენტარიც გვაქვს, გვინდა მარტო მასალებლების და ბაღის გახსნა, დამატება მეხუთე ჯგუფის. დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება დასასრულს მიუახლოვდა. მე ახალი ამბებით ხვალ დაგიბრუნდებით, მადლობთ ყურადღებისთვის.